ლეიბორისტული პარტია ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების თბილისის მაჟორიტარობის კანდიდატებს დებატებში იწვევს. პარტიის ერთ-ერთი ლიდერის კახა ზაგანიას განცხადებით, მართველი გუნდი და ოცნების წევრები შეთანხმებულად მოქმედებენ და ადგილების გადანაწილებას აპირებენ. შრომის პარტიაში ამბობენ, რომ ისინი მზად არიან ოპონენტებთან ნებისმიერ საკითხზე სატელევიზიო დებატებში ისაუბრონ. ნაცურ ოცნების მაჟორიტარი კანდიდატები თბილისში ვერცხლთ მოყვარეობით, ანტიეროვნულობითა და საერთო კრიმინალური წარსულით ისე გვანან ერთმანეთს, როგორც მათი უფროსები. ამერიკელი ბოსების მითითებით ეს ძალები საარჩევნოდ გაიყვნენ იმისთვის, რომ პარლამენტში კვლავ შეერთდნენ და გააგრძელონ ამ ქვეყნის უღმერთოდ ძარცვა და ნგრევა.